ჟურნალისტებისთვის მუშაობაში ხელისშეშლის მორიგი მცდელობა მესტიაში მეცხრე არხის კორესპონდენტს ხელს ტელეკომპანია მზის ყოფილი ჟურნალისტი და ღირსების ორდენის კავალერი უშლიდა. ჟურნალისტიკის ახალი სტანდარტები, რომელსაც სამეგრელოს მედია ორგანიზაცია კოლეგების წინააღმდეგ იყენებს, თუმცა ძნელი სათქმელია მათ კოლეგები უწოდო. ჟურნალისტი, რომელსაც 2009 წელს ხელისუფლების კრიტიკის გამო ფიზიკურად გაუსწორდნენ, დღეს უკვე აქტიურად არის ჩართული სხვა ჟურნალისტების საწინააღმდეგო კამპანიაში. Gauzi შეკითხვებით ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლები მეცხრე არხის ჟურნალისტის ნოდარ ჩაჩუას შანტაჟის მცდელობის შემდეგ გააქტიურდნენ. ეს ქართული მედიის ახალი სტანდარტებია რა მე? სამეგრელოს მედია ორგანიზაცია სმო სწორედ ამ სააგენტოს წევრები უშლიან ხელს მეცხრე არხისა და ინფოცხრის ჟურნალისტებს მუშაობაში. ყველგან ეს რაღაცები იწერება ბოში და ვინ ვისთან დააწვა და ვინ ვისთან გაიარა მთვარიან ამას. Scăpăsă și că tot au sumez. Și liber, agat snaiera, dragat moment, și albat, agat standard, i-au rogat, i-au rogat, i-au rogat, Am organizația ზღირსების ორდენის კავალერი ტელეკომპანიამ მზის ყოფილი ჟურნალისტი მალხაზ ბასილაია ხელმძღვანელობს. ამ მეგობრებისგან მაქვს შემწეობა, ნათესავის ბიზგან ერთი ორი რომლებიც ხოვრობენ საზღვარგარეთ, მიგზავნიან ფულს უბრალოდ სახარჯოდ, რომ მე დავხარჯო ჩემი ოჯახისთვის, ოჯახს ვაკლებ და ვაკეთებ ამ საქმეს. ოფიციალური დაფინანსება ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ არ არის ჩემთან. Malchaz Basilaia, საქართველოს პრეზიდენტმა 2008 წელს აფხაზების ტყვეობაში გატარებული ორი კვირის შემდეგ დააჯილდოვა. Თუმცა აფხაზეთის ტყვეობიდან 6 თვის შემდეგ იგივე ბასილაია ღირსების ორდენის მიღება სტუდია GNS-ის ჟურნალისტად ნანობდა. ეს არის ღირსების ორდენი, რომელთაც პრეზიდენტმა დამარჯილდოვა 8 მარტს, როცა აფხაზეთიდან გამათავისუფლეს. Malchaz Basilaia 2009 წლის 10 აგვისტოს სამართალდამცველებმა ხობის რაიონიდან გაიტაცეს. მაშინ ჟურნალისტი ღია საუბრობდა მის მიმართ განხორციელებულ ძალადობაზე. 9 ადამიანი მცემდა, ორს ყავდი ესე დამაგრებული გვერდებში. ანუ ხელებზე ჰქონდათ ხელები ჩაჭედებული მკლავებზე და დანარჩენი 7 მირწყამდა რიგრიგობით. Tuța უკვე დღეს ჟურნალისტი თავის 10 კაციან ჯგუფთან ერთად აქტიურად არის ჩართული მეცხრე არხისა და ინფოცხრის ჟურნალისტების მუშაობის ხელისშეშლის მცდელობაში.